საიდან დავიწყოთ აი შოლცის განცხადებების კონტექსტში, მოდი ნაციონალი თარჯიმნიდან, რა სიტყვი ამაზე? ხო, ეს ალბათ მე სპეციალურად ორჯერ მოусმინდა ის ნაწილი, რომელიც კანონს ეხებოდა, თუ მე ვთქვი, ახლა რამეზე ხარ დააბრალებენ, მეთქი და ვიფიქრე, რომ არა, აქ ხარ დააბრალებენ, იმიტომ რომ ნუ ახლა ძალიან გასაგები იყო, ახლა ასე მოატრიალებ, ისე მოატრიალებ, ადამიანი გეუბნება, არ გვაქვს ასეთი კანონიო, რა უნდა თარგმნა იქ ისეთი განსაკუთრებული ხო, ან მაგალითად რომ ეს არის თანხვედრაში იმ წესრიგთან, რომელიც ევროპაშია და ხო, ძალიან გამიკვირდა ეს თარჯიმანის, მე მგონი ეს უფრო ცოტა უხერხული უნდა იყოს ასეთ სიტუაციაში. ხო, მაგრამ ნუ მეტი მე ხი რა დარჩათ. ელჩი გეუბნება, რომ ასეთ შეთანა არის. ეხა შოლცი გეუბნება და ის აი მართლა მაინტერესებს, აი ორი კითხვა მაქვს, ერთი რო აი აგენტი რო არ თქვა სიტყვა, ეს რას ცulis იმ შინაარსში რაც ქონდა გერმანიის კანცლერს, ძალიან კაფიო და ღია გზავნილი ქონდა, უკიდურესად ღია, ხო? და მეორე, ანუ აი რა აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით სანდრო ეხა რასაც ჩვენ ვისმენთ, ხო? რა ფინალზე არის ორიენტირებული აი ქართული ოცნების პოლიტიკა და რიტორიკა კონკრეტულად აი მეგრე წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით? აი რისი იმედი შეიძლება ქონდეს ქართულ ოცნებას? მე წარმოვიდგენ არ მაქვს რისი იმედი შეიძლება ქონდეს. უბრალოდ შინაარსობრივად აი რასაც მე ვხედავ, რას რისის მე მჯერა, რა ეს არის, რომ ქართული ოცნება ხა ამერიკელებს ებრძვის და ნუ ევროპელებსაც ბუნებრივად. იმიტომ რომ მათი ფულია, პოლიტიკურად აქტიური ფული NGO-ებში და თან ლეგიტიმურია იმ გაგებით, რომ ჩვენ ვთქვათ ხომ მე დახმარებას, ჩვენ ვთქვათ ჩარევას, ჩვენ ვთქვათ ჩევებს, ეს ხალხი გააფინანსებენ მე ამ ყველა პროექტებს, რომ ჩვენ დაგვეხმარონ და ეხლა ქართული ოცნება აი ამ ფულს ებრძვის. ხო და როგორ რა უნდა, რა ფინალი უნდა გქონდეს სიტუაცია, როცა ერთადერთ ჩვენ მოკავშირეს ებრძვი? ანუ ხო გასაგებია, რომ ნებისმიერი ფინალი ცუდია. თუ შენ გაიმარჯვებ ამ ბრძოლაში, ამერიკელ ფულს დაბლოკავ ან შეზღუდავ ან გააკონტროლებ, ნუ ესე იგი ნაკლები ხარდაჭერა გვექნება ამერიკელების. თუ წააგებ, ნუ ხო გასაგებია, რომ არაფერი კარგი ამაში არ არის, კიდე უფრო რეპუტაციულად ზიანდებით. ხო და ამიტომ მე არ ვიცი ქართული ოცნების გადმოსახედიდან რა შეიძლება იყოს კარგი ფინალი ამ შემთხვევაში. ნუ ჩემი გადმოსახედიდან მე რაღაცნაირად მაწყობს, რომ დასუსტება ქართული ოცნება, მით უფრო დიდი ალბათობით წარმატებას მივახცეთ არჩევნებზე, მაგრამ რატომ აკეთებენ ამას არ ვიცი. ხო, წარმოუდგენელია, რომ კობახიძეს შეეროდეს, რომ შოლცმა არ იცი სამ კანონის დეტალები. ხო, იქამდე იყო როთის განცხადება ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის ელჩი ფიშერი, რომელმაც პირდაპირ თქვა ეს რა კანონია და სხვათა შორის როთი არის ასევე ხელმომწერი 12 კომიტეტის თავმჯდომარის განცხადების, სადაც პირდაპირ იყო გავლებული ანალოგია და ხაზი იყო გავლებული იმაზე, რომ რა ტიპის რუსული ხასიათის მქონე არის აღნიშნული კანონ პროექტი. აი დღეს კობახიძე ამბობდა, რომ მხოლოდ გამჭვირვალობა არის ჩვენი მიზანი აი შოლცის წინაშე და იქვე ეწეოდა ამ ორგანიზაციების დისკრედიტაციას. ხო, ამბობდა, რომ რაღაც გარკვეულ ნაბიჯებს დგამენ 2020 წლის მერე ორი შემთხვევა იყო ხელისუფლების შეცვლის და ამ ყველაფერს აფინანსებდნენ ეს ძალები და ასე შემდეგ. აი აქ რა ლოგიკას ხედავთ? ხოდაშორის ის რომ ოცნებას მართლა მაგალითი არ აქვს, წინაზე მე მგონი მომკვდინადეს პრესკონფერენციაზე რაღაც იგივე მსგავსი სიტუაცია შეიქმნა, იმიტომ რომ მაგალითი არ აქვს რას ებძვიან მათი გადმოსახედიდან. ანუ მე კი ხვდები რომ ამერიკულ ფულს ებძვიან, მაგრამ აი თვითონ რას ებძვიან სამბოლო გამჭვირვალებას, იმიტომ რომ თუ იმე გადატრიალებას ამზადებს, ამისთვის ხო სპეცსამსახურები არსებობს. რა შვაშია დეკლარაციის ატვირთვა? წარმოგიდგენთ რომ ადამიანი რევოლუციას აწყობს და დეკლარაციაში წერს რომ მე ხა რევოლუციას მოვაწყობო, რა. ამისთვის მიიღებული ეს უბრალოდ შეუძლებელი სცენარია. ანუ ყველა ის აქტიობა, რომელიც ქართული ოცნების გადმოსახედიდან შეიძლება იყოს საშიში და შოცასაც ეუბნება, ნუ რა ვიცი, სპეცსამსახურები რაღაც უთხარი და იმუშავონ თუ ეს ხდება. ხო და აი შენ რო ამბობ რომ მე შემოწმებით შეთან შემოვალ, რაღაცებს დაგიძახებ, დეკლარაცია შეგავსებინებ, დაგაჯარიმებ და ასე შემდეგ, ეს რა შვაშია ამასთან? შენ ხო უბრალოდ ამბობ რომ ასეთ ორგანიზაციებთან შეძლებს და გვარად ამ დონორებმა საქმე არ უნდა იქონიონ, იმიტომ რომ გართულდება, პრობლემური იქნება და ამიტომ ეს ფული ნაკლებად შემოვა და შემდეგ. ხო და აქედან გამომდინარე თვითონ მაგალითებიც რო არ შეუძლიათ მოიყვანოთ თავის გამჭვირვალობის, ანუ გამჭვირვალობა რა ნაწილში, რა დაშავდა ჩვენ ქვეყანაში, რომ პირობითად, რა ვიცი, TI-ის რაღაც ტიპის ხარჯები ჩემთვის უცნობია. ნუ მაგრამ არ ნერვიულობა მის თავობაზე, იმიტომ რომ ჩვენ ეს ეხა რა აი მაგალითად რა შემთხვევაშიც ილაპარაკა კობახიძემ შოლცის წინაშე, ეს შეიძლება გამოდგეს მათი გადმოსახედიდან რაღაც გარკვეულ მაგალითად იდეაში, რასაც ებრძვიან, რომ აი ბოლო პერიოდში ყალიბდება არალეგალური პრაქტიკა და დაფინანსება ხელისუფლების შე
შეცვლის ქუჩის გამოსვლების გზით. Ხო, და როგორ შეიძლება ეს კანონი ამასთან კავშირი იყოს? Თუ ეს არალეგალური პრაქტიკაა. Ხო, რა თქმა უნდა. დეკლარაციაში ხო არ ჩაწერენ. Და მათ შორის ანდრო გამჭვირვალობაც, ახლა მეტი გამჭვირვალობის მიღება უამრავი მეთოდით შეუძლია ქართულ ოცნებას იარლიყების მიკერება რო არ იყოს გამიზნული არამხოლოდ NGO-ებზე, ხო? იქ მედია საშუალებებზე და ყველა ხო იცის რომ ნებისმიერ ტრანსაქცია ხელისუფლებისთვის ცნობილია. Ერნული ბანკი აკონტროლებს ბანკებს, იქ არის პროკურატურა, იქ არის სუსი, ანუ ხელისუფლება ყველაფერს ხედავს. Სული აბსურდია თქვა, რომ ეს რაღაც არალეგალური, ტერორისტული და რაღაც გადატრიალებული, ეს ყველაფერი კონტროლირებადია. საუბარია მაინდამაინც ამორჩეველს უნდა ვაჩვენო ვიღაცის დეკლარაცია. ხო და რაშვაშია ამორჩევლებით გაანდა, რა ვიცი, ისფედის წინაშე მიტინგებს აწყობენ, გვითხარი რაზე ხარჯა ფულს, აი ვინ წუხდა ჩვენი ამ მოქალაქებიდან ამის თაობაზე. ანუ გამჭვირვალობა როგორც კი მიდის რაღაც უსაფრთხოებაზე, რისკებზე, ეს ისედაც გამჭვირვალეა. არა თუ ინჯობის ნებისმიერი ირდული პირის, უბრალოდ ბანკში ფული თუ შევიდა, ყველა ხედავს ამას, თუ დაჭირდათ. რა თქმა უნდა, სანდრო, ორშაბათ დაიწყება კომიტეტზე განხილვა, იურიდიული კომიტეტი განიხილავს ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს. აი მითხარით თქვენი მოსაზრება იმის შესახებ, ამ კანონ პროექტის შინაარსში შესვლა, აი ეს რიტორიკა რაც ოცნებას აქვს, რომ აი ვერ პასუხობთ რა არის რუსული, ხო, ეხა ყველა ვართ სოციალურ ქსელში და ვკითხულობთ მათ გზავნილებს მას შორის ამ ვიდეოებსაც ნახულობთ, ეს მომგებიანია ქართული ოცნებისთვის? აი მოდი დაგვიპირისპირდით და აგიხსნით რა არ არის რუსული და თქვენ გვითხარით რა არის რუსული. Მე მაგალითად ვაპირებ ამუკობ დიდარაძის თხოვნა შევასრულო, რომ ვაჩვენო რა არის თანხმედრაში რუსულ კანონთან. მე ვიცი რომ რამდენიმე დეპუტატიც ემზადება, უბრალოდ შემთხვევით ასე გავიგე, უბრალოდ არის 12 წელს მიღებული კანონი, შემდეგ სხვა კოლეგებსაც მოუწოდო, აი რა ვიცი რუსულად რა ვიცი წაიკითხონ და ჩვენი კანონი ავიღოთ და შევადაროთ. ხო და მე ვაპირებ მაგასაც წავიკითხო, რა ვიცი, რუსულა ტექსტი თარგმნა და წავიკითხო მუხლი მაგალითად ჩვენ კანონში, თქვა რომ აი მეკუნი იდენტური მუხლებია. ხო თქვა რომ აკონდენაძე რომ მაშინ გაიწევენ კანონსო და იმედია გაიწევენ. Ну მინიმუმ ამის გაკეთებას ვაპირებ. შეიძლება რომ რაღაც ჩემო კოლეგამ დამასწროს და იმიტომ ძალიან ცხადია ეს ასახაა რომ ის კანონიც რომ 12 წელს მიიღეს რუსეთში, ჩვეულებრივად არც ამდაგვარ არ იყოს ესეთი გრანდიოზული შეზღუდავი და იმ წელს არც ერთი NGO არ დაიხურა. უბრალოდ მერე რაღაც მოყვა ამას, ხო? პროცესი იყო. კი და ამიტომ ჩვენ იგივე ნაბიჯს ვდავთ. ეს მიკერებით დაიწყო. კი და ქართულ ოცნების პროპაგანდა აწყობილი იმაზე რომ აი ხა რუსეთში რაც არის, იმასთან კავშირი არის, რომ კი ბატონო ისი 10 წელი ამას ხვეწავდნენ და ამკაცებდნენ და ამკაცებდნენ და მაგრამ 12 წელს ხო მსგავსი კანონი მიიღეს. ერთი განსხვავება იქ სხვის სამართლის ის იყო დანაშაული მათ შორის შედიოდა და ჩვენ და მარტო ადმინისტრაციული, მაგრამ ამის იქეთ პრინციპში იდენტური პრინციპი არის ჩადებული ამ ყველაფერში. აა მაგრამ ნუ ხა არ ვიცი ამდენად თუ გავიხსენოთ წინა წელს წინა კომიტეტები სუსპექტაკლი და ჩხუბი და რაღაც იყო. Мне ამგონია რომ თქვენი მიზანია რომ იყოს რეალური შინაარსობრივი განხილვა, სანდრო? კი, მე მინდა რომ ჩვენ ამორჩეულს მაგალითად ხედავდეს რომ ეს მიტინგზე გადის, იმის არ ქონდეს რომ აი ბრმა დაუჯერე რომელიღაც ჩემ ლიდერს პირობითად მე დამიჯერა თუ რა ვიცი ნაცებს დაუჯერა რაღაცა და ამიტომ გავდივარო. არის ეს სწორი ზოგადად. ვიღაცამ შეიძლება ისიას დაუჯეროს და ჯერაჯერ ვიღაცამ შოთ შეიძლება დაუჯეროს. აჭდებოდეს არგუმენტი. აი შოთს მათქვა და ჯერაო. ეს ლეგიტიმური შეიძლება იყოს, მაგრამ იქნება ადამიანები ვიცითყია რომ აბა ამიხსენია. ხო და მე მაგათვის ახსნი ამას. ისედაც ვცდილობთ ახსნათ ახლა მთელი ეს პერიოდი და ასე შემდეგ, მაგრამ აი კომიტეტზეც ახსნით, სესიაზეც ახსნით და მიტინგზე გამოვა ის ადამიანიც, ვისაც ახსნა ჭირდება. ბოლოს და ბოლოს ყველანაირი ხალხი ჭირდება, ხო მიტინგზე? ვიღაცა უფრო კრიტიკულად განწყობილია მორჩეველია, ვიღაცა ნაკლებად კრიტიკულია, ვიღაცა სწორედ ეტყვი რომ არ შევიდე დისკუსიაში, უბრალოდ თქვა რუსულიო, ნუ ვიღაცა ამას უჯერებს. ჩვენი ამორჩეველი ასე არ იქცევა, უბრალოდ ზოგადად უფრო მეტ ხთხოვს ხოლმე და მათ შორის ჩემი ამორჩეველი წინაშეوار ვალდებული რომ ახსნა. Da, ai vot comitetul sau câte s-au ambavia. Anu, tu când am obținut acest agebuli procese, romășit și mova cartului oțne, bă, dat când ești deputat, ebi, da, ești debit, oțne, bici, inașe, da, au sabut, ebi, trat, oțne. Așa, da, când ești situația, se ha, poril civil. Da, mai, a, este mici, de bă, ești kit, ho, razeari, razea, gatulili, mașini cartului oțne, bici, ai ralogica, am uzrat, uite, am martlat, uite, pe lat, mă interesează, eseți, tu gazrebuli, ero, eseți, tu cați agebuli procese, iari. მნიშვნელობა აი მოდი ვთქვათ ხო რაღაც აი საერთაშორისო აქტორებს ცივილიზებული სამყაროს ყველა ლიდერის განცხადებას რაღაც ნახავ ნახე რომ დაფინანსებული არის პოსტერები საქართველოს იმსახურებს დამოუკიდებლობას აი რაღაც წარმოუდგენელი რაღაც როგორც 2-4 და აი ეს დონეზე ხდება ესეთი კარტების დაშიარება აი სადამდე არის დასული მათი ლოგიკა ერთი რაც კარგი ხდება, რომ სიამდვილეში რო გადავხედოთ ახლა ოპოზიციას, ყველამ სხვადასხვა ტაქტიკა აირჩია. აი ვიღაც ამბობს, რომ ჩვენ არ შევალთ განხილვაშიო. ჩვენ ერთად რა ვიღაც ამბობს, რომ ჩვენ შევალთ განხილვაშიო.
Vigața s-a atentul că am proiecte bisemu, ce ne scuinde lobbyism bisemu, uite, trom, ai zustat pare raze, seldeba lobbyism, ai ce ne-am nicos legaluri, dar mereu sunt aici reguli. Da, așa e, hon, NGO, și omisar apșoa și arena în situația asta. Vigața, magazia de sagamu de comisia, colegii va da, nu se. Anu, se înțelege că da, hedo, tehla, ola naeri, ți-am de gobis instrumente, ține, am o canebuli. Da, nu e clar, șeleba, ce se bude, da, vigați, martali, o să-mi pierd, chit, mana, ola peric, ține, națad. Da, când am gândit, am avut riscul să vedem mașini romelii care se ruoresc. Ai avut modul scolar pe care s-a dat, nu, este tu, Europa lepsul, dacă mă revin, America lepsul, de bine, m-a trebuit ca timp, Tauri, sunt deci tapri spre America leptan gadis, dar Europa leptan, imitorul America lepsa, că este centralizabil, s-a gărit politica, Europa lepsul mai cu ce nebis Donezia, este localizabil. Da, Tauri, scoțina, de gobasta, nimedit, am știut și America lepsa, nici neva, da, am uitat, ai să te vei cansa de ba minimul, America lepsa, nici neva, da, cargerat șol smaga, ketan, manam de euro ca și el smaga. Politicul respectiv, rogor ceas, ăla ne rehersmi martau, sau nu aseți se vizura mustons. Europele bucă ca să aibă poziția amaseha, rasa unda da abra, tarjima sa raperia și izluva în situația și Americele bucă poziția dar cea. Da, mi-am gândit ce n-am ocelul, strulii informire ba ikneba, minimum o șabat sagamos, comitet de ganhelul ikneba, argumente bida de bul ikneba. Da, sunt cu sesia ze. Ho, minimum ce n-am as gawa ketetrom, ai sos ganhelul așet geba, ai rusul ca unii amunari de bikneba, ai es rusul ca unii de acti ce n-seria. Rauic, iertice legau idei, ți-am zis asta pe urvila paraket, ola mamaze, da, mereu nahot, ucă ce n-i halhis. Pasul rogor ikneba. Saboul jamshi megoni khalkze gava pasqvisqebloba, imtorom me ečume pareba rom vigatsa jamurat politikur spekts daabralebso rame arkenit. Ki batani. Kho da nakhot ra ikneba, imtorom albat pirlis mosmenis periodchi ragas mitingi ikneba qolaze mishnalovi.